გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ამ თავარი აქვს. ექვსზე დღის ახალ ამბებს ნინო გაზდელიანი გაგაცნობთ. მთავრობის ადმინისტრაციის Facebook გვერდზე წაშლილი კრიტიკული კომენტარები. Facebook მომხმარებლები პრემიერის იმ განცხადებას გამოეხმაურენ საკმაოდ მწვავედ, სადაც ირაკლი ღარიბაშვილი 102 წლის წინანდელ მოვლენებზე წერს, თუმცა არსად ახსენებს ქვეყნის ოკუპაციას. Რუსეთი მტერია და ოკუპანტი, რუსეთი ტერორისტული სახელმწიფოა, რუსეთი დამნაშავია, რუსეთი მკვლელია. Ასეთი კომენტარები მიუწერეს პრემიერს განცხადებაზე, რომელიც მთავრობის ოფიციალურ გვერდზე გავრცელდა. Ირაკლი ღარიბაშვილი 1921 წლის 25 თებერვლის ტრაგიკულ მოვლენებზე საუბრობს. მოქალაქეები კი პრემიერს ახსენებენ, რომ ეს არა მხოლოდ ტრაგიკული მოვლენები, არამედ ქვეყნის ოკუპაცია იყო. პრემიერმა დღეს იუნკერთა მემორიალი ყვავილებით შეამკო, მაგრამ ადგილი ისე დატოვა, რომ კომენტარი არ გაუკეთებია. Როგორ აფასებენ ამჯერად უკვე ანალიტიკოსები მთავრობის მეთაურის განცხადებას? ნათია ქოქოსაძე გვეტყვის დეტალებს. Nino, შეშფოთებას ვერ მალავს ვერავინ, ვინც პრემიერ-მინისტრის დღევანდელი განცხადება წაიკითხა და დღის განმავლობაში ჩვენ უკვე მოვისმინეთ პოლიტიკოსების შეფასებები პრემიერის დღევანდელ გზავნილზე და ახლა უკვე ჩვენ ვესაუბრეთ ექსპერტებს და ანალიტიკოსებს, რომლებიც ამბობენ, რომ პრინციპში მათთვის მოულოდნელი არ არის მთავრობის მეთაურისგან მსგავსი ტიპის რიტორიკა, რადგან ჩვენ ბოლოთვების განმავლობაში უკვე აქტიურად და ღიად და დაუფარავად გვესმის ქართული ოცნების წარმომადგენლებისგან, ხელისუფლების ლიდერებისგან ის, რომ მათი პოლიტიკური კურსი არის რუსეთისკენ გადახრილი და ისინი აშკარად ანტიდასავლური გზავნილებს აჟღერებენ. შესაბამისად პრემიერის მხრიდან დღევანდელი განცხადებაც არ იყო მოულოდნელი ანალიტიკოსებისთვის, თუმცა ისინი ამბობენ, რომ პრემიერ-მინისტრის დღევანდელი გზავნილი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება იმართება რუსეთიდან და პრინციპში ისინი კრემლის ნარატივს აჟღერებენ ყოველდღიურად. კრემლის ნარატივი არის ექსპერტების შეფასებით ისიც, რომ პრემიერი ცდილობს ისტორიის გადაწერას ისე, როგორც ეს სურს პუტინს, რადგან მან დღეს 25 თებერვალს საბჭოთა ოკუპაციიდან 102 წლის თავზეც კი ვერ გაბედა, ეხსენებინა რუსეთი უარყოფით კონტექსტში, ეწოდებინა მისთვის ოკუპანტი და აგრესორი ქვეყანა და დაერქმია მოვლენებისთვის საკუთარი სახელი. მეტიც, ღარიბაშვილმა 102 წლის წინ მომხდარ საბჭოთა ოკუპაციას, რომელმაც უახლესი საქართველოს ისტორია ფაქტობრივად შეცვალა, უწოდა ტრაგიკული მოვლენები. ამიტომ ექსპერტები ამბობენ, რომ ყველაფერს უნდა ერქვას თავისი სახელი და ახლა უკვე ღია და დაუფარავი არის ის ფაქტი, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება პუტინის კურსს მიყვება. Ისინი ამოდიან საკუთარი პირადი ინტერესიდან, როგორ დარჩნენ ძალაუფლებაში ეს ბოლშევიკები, და მათთვის ბუნებრივია ტოტალიტარული რუსეთი გაცილებით მახლობელია ვიდრე დემოკრატიული დასავლეთი. იქიდან გამომდინარე, რომ ივანიშვილს და ამ თანამედროვე ბოლშევიკებს ძალაუფლების დათმობა არ უნდათ, მათ არ უნდათ დემოკრატიული ვალდებულებები, მათ არ უნდათ დემოკრატიული არჩევნების ჩატარება, მათ არ უნდათ ხელისუფლების დათმობა. და აქედან გამომდინარე, მათთვის მტერია დასავლეთი, რომელიც ითხოვს დემოკრატიულ არჩევნებს, და მათი მოკავშირეა რუსეთის. რუსეთის ხსენებას უარყოფით კონტექსტში ყველა შემთხვევაში ერიდებიან. არა მარტო აწმყოში უკრაინასთან მიმართებაში, ხო, არამედ 102 წლის წინ, ხო, საბჭოთა რუსეთის ოკუპაციაზეა საუბარი. ეს არის პირდაპირი ინდიკატორი, რომ საქართველოს უკვე მართავენ რუსეთის ხელისუფლების კონტროლის ქვეშ მყოფი პირები. არამედ აქ საქმე ასევე გვაქვს ალბათ არამარტო შიშთან, არამედ შიშის შედეგად დაბნელებულ გონებასთან. ღარიბაშვილი, რომ მაშინ ყოფილიყო საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს მეთაური, დარწმუნებული ვარ, თავისი ხელით ჩააბარებდა სახელმწიფოს რუსეთს. პრემიერ-მინისტრმა დღეს დილით კოჯორში იუნკერთა მემორიალი ისე დატოვა, რომ მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია და არ უსაუბრია დღევანდელ დღესთან დაკავშირებით, თუმცა მოგვიანებით უკვე მთავრობის ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსდა მისი განცხადება და ამ განცხადებაში ჩვენ ვერ ამოვიკითხეთ ვერც ერთი სიტყვა, სადაც საუბარი იქნებოდა რუსეთზე უარყოფით კონტექსტში და რუსეთზე როგორც დამპყრობელ ქვეყანაზე. შესაბამისად, სწორედ ამან გამოიწვია საზოგადოების აღშფოთებაც და შეშფოთებაც, როგორც პოლიტიკოსების, ასევე ანალიტიკოსების, და აუცილებლად უნდა ითქვას ისიც, რომ რიგითი მოქალაქეებიც, ვინც პრემიერის დღევანდელმა განცხადებამ შეაშფოთა, გამოხატავდნენ საკუთარ რეაქციას სოციალურ ქსელში, რასაც მოყვა უკვე უკუ რეაქცია მთავრობის ვებგვერდის ადმინისტრაციისგან და ფაქტობრივად ყველა ეს ადამიანი, მათ შორის ზოგიერთი ექსპერტიც კი, მთავრობის ვებგვერდიდან ამ წუთისთვის არის დაბლოკილი. შესაბამისად, ეს კიდევ ერთხელ ბადევს, ეჭვს და ხაზს უსვამს იმას, რომ არამხოლოდ თავად ეშინიათ ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლებს რუსეთის უარყოფით კონტექსტში მოხსენება, არამედ ისინი ერიდებიან იმასაც, რომ საზოგადოებამაც გამოხატოს მსგავსი პოზიცია.
Maglobnatia Kokosadze saubrobda pirdapir eterši. Sakartvelos mtavrobis metaurisgan ganzvobit movlenebs tavis sakhals arkmeben dasavleli partnerobi. 1921 წლის მოვლენებს საქართველოში შეერთებული შტატების საელჩო გამოეხმაურა. Რევანშისტული რუსეთი აგრძელებს საკუთარი მეზობლების დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტისათვის ძირის გამოთხრას. Ევროატლანტიკური საზოგადოება არის ერთიანი და ჩვენ მტკიცედ გვაქვს გადაწყვეტილი წინააღმდეგეთ რუსულ აგრესიას და მხარი დაუჭიროთ საქართველოს სუვერენიტეტს, წერია შეერთებული შტატების საელჩოს განცხადებაში. 1921 წლის ამ დღეს საკუთარი თანამემამულეების დაცვის მოგონილი მიზეზით საქართველოში საბჭოთა რუსეთის წითელი არმია შემოიჭრა. Მათი განზრახვა დამოუკიდებელი სახელმწიფოს დამხობა იყო. Ამ ქმედებით დაირღვა 1920 წლის მოსკოვის ხელშეკრულება, რომლითაც საბჭოთა რუსეთი პირობას დებდა პატივი ეცა საქართველოს სუვერენიტეტისა და თვითგამორკვევისთვის. Ამას მოყვა საბჭოთა ოკუპაციის 7-10 წლეული, რომლის განმავლობაშიც საქართველომ დაკარგა უამრავი მოქალაქე, ვინც ტირანიის წინააღმდეგ ხმის ამოღება გაბედა. Წელს ამერიკის საელჩო 25 თებერვლის წლისთავში განსაკუთრებულ მნიშვნელობას ხედავს, ვინაიდან რევანშისტული რუსეთი აგრძელებს საკუთარი მეზობლების დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტისთვის ძირის გამოთხრას. ევროატლანტიკური საზოგადოება არის ერთიანი და ჩვენ მტკიცედ გვაქვს გადაწყვეტილი წინააღმდეგ რუსულ აგრესიას და მხარი დაუჭიროთ საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. Ასორი წელი გავიდა საბჭოთა ოკუპაციიდან. 1921 წლის 25 თებერვალ საბჭოთა არმიის დანაყოფებმა თბილისი აიღეს, რის შემდეგაც ქვეყანაში საბჭოთა კომუნისტური მართლობა დამყარდა. Თავგანწირული ბრძოლის მიუხედავად საქართველომ დამოუკიდებლობა დაკარგა. იუნკერთა ხსოვნას დღეს პატივი მიაგეს ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლებმა, მათ კოჯორში იუნკერთა მემორიალი ყვავილებით შეამკეს. პრემიერმა კი ადგილი მალევე დატოვა. მართველი გუნდის მხრიდან კომენტარი ჟურნალისტებთან მხოლოდ თავდაცვის მინისტრმა და პარლამენტის თავმჯდომარემ. Ასორი წლის წინ ამ ადგილებში, ისევე როგორც სხვაგან საქართველოში, მიმდინარეობდა სასტიკი ბრძოლები საქართველოს დამოუკიდებლობის და თავისუფლების დასაცავად. Სამწუხაროდ მაშინ ეს ბრძოლები დამთავრდა საქართველოს ოკუპაციით. Ამიტომ ჩვენი თაობის ვალი არის, რომ ხელისუფლებამ და საზოგადოებამ მიმოქმედოთ ისე, რომ ეს ოკუპაცია დასრულდეს, რომ საქართველო გაერთიანდეს. ჩვენი ახალგაზრდები 102 წლის წინ ამ დღეს აბსოლუტურად არაპროპორციულ ბრძოლაში შეებრძოლენ ოკუპანტს და ასეთ მაგალითზე დგას ჩვენი ქვეყანა. მათ შორის მე მინდა სიამაყით გითხრათ, რომ ჩვენი წინაპარიც აქ გამორჩეული გმირია მაკარ ბურჭულაძე. Მისი ისტორია შეგიძლიათ ყველამ ნახოთ ინტერნეტში და მე პირადად ვამაყობ თითოული ჩვენი გმირით. საბჭოთა რუსეთმა სისხლში ჩაახშო ქართველი ხალხის სურვილი შეექმნათ ევროპული ტიპის სახელმწიფო. 102 წლის წინ დაწყებული ბრძოლა ბოროტების იმპერიის წინააღმდეგ დღესაც გრძელდება. ქართველი ხალხი დგას აი ამ გზაზე და ქართველი ხალხი აუცილებლად გაიმარჯვებს. 100 წლის მერე ისტორია მეორდება. მაშინაც ჯერ უკრაინა იყო რუსეთმა და შემდგომ საქართველოს ოკუპაცია მოახდინა. რომ არა უკრაინელი ხალხის ბრძოლა და სამი დღის დანებების ნაცვლად ეს 365 დღიანი ნგრევა რუსული ტოტალიტარული იმპერიის, რასაც ისინი აკეთებენ, დღეს ჩვენ სახელმწიფოებრიობა შეიძლება არ ქონოდა. სამწუხაროა, რომ დღეს საქართველოში რაღაც სხვა სენტიმენტები ისმის სამშობლოსთან დაკავშირებით, სამშობლოსთვის თავგანწირვასთან დაკავშირებით, ტრის და მოყვარის ვერ გარჩევასთან დაკავშირებით. მაშინ როცა ამ ხალხმა თავის ცოცხლე შესწირა ჩვენს სამშობლოს, გეოპოლიტიკური ვითარება არ იყო სასარგებლო ჩვენთვის და ეს იყო მთავარი მიზეზი ტრაგედიის. დღეს იცვლება ეს ვითარება ჩვენი ქვეყნის მომავლის სასარგებლოდ და მათი ხსოვნა და ჩვენი მომავლის საფუძველი უნდა გახდეს დღეს საქართველოს მიერ გაკეთებული არჩევანი. Ucrainașii mebzol cartul gmirab șeften ucrainașii mqopi naționaluri mozdraobis tsevrebi romlemat cartul gmirabs cartveli khalkhis gzamdili gadastses rom isini amaqoben ucrainașii mebzoli chveni tanamokhalakheebit da madlierebi arian rom sakartvelos sakhelit da sakartvelos uketesi momavlistvis ibrzvian rusuli agresiis tsinaamdeg mat mkharda mkhar ibrzvian aseve utskhoeli meomrebit sheertebuli shtatebidan irlandiidan yaponiidan da espanetidan mebzolebtan opozitsiis shekhvedris detalebit Zura Petrosiani, ce-a gurtuit pe ahlapir, dar bine,
Nino, emoții urat, talentat, utul idrializ, desia ma pet sau se rode, sa se șoim cu pebita, cam teritoria ze sadat, atobit cartul lipici, ibzuis, ucraini, sada, masenta, sa cartulul stau și suple, bisuis, șoim cu pebit, kievis, olkis, etet, nacel și romlis, congratul locație, sa ris gasa, idum lui bulius, aptoi bidan galum din areda, conda unicalul și sa zleblo barom, șef, hodrodit, cartul mebrzoleps, romlepit, dres, ucrainis, prontis, haze, im cu pebian, da, avangarci, ibzuian, ucrainele bis, guerdi, guerd, soret, ucrainis, stau și suple, bisuis, da, rode, sa zbune brevio, sau Ucrainis tavi suplebaze, mastan ertat gulisnul Sakartvelos tavi suplebaze da damoukidebobas principshi shegzneba qvela sak da Ukrainasa da Sakartvelos bunebrevia rom ertian kontekstshi moixsenebien zalyan zainteresoa rom kartul legiontan ertat ak gverdi gverdarian aseve mebzolebis svas ukhneidan matchore shven konda shesazlebloba rom gavsaoprobodit magalitat mebzoleb sheertebuli shtatebidan Irlandiidan da aseshemdeg moklet ak ma isin zaamboben rom gansakutrebuli shegzneba rodesats gaq shesazlebloba soret kartuleptan ertat იყო გვერდი გვერდი და მათთან ერთად იბრძოდე სწორედ ქვეყნის თავისუფლებისთვის აქ ძალიან კარგად აქვს გააზრებული რომ ბრძოლა მთავარი ბრძოლა ჯერ კიდევ არის მოსაგები და ამაში ბუნებრივია იგულისხმება უკრაინის ტერიტორიის სრული დეოკუპაცია რაც არის საბოლოო მიზანი და რუსების განდევნა ამ ტერიტორიიდან აქ იმყოფებიან არიან უბრალოდ როგორც გამოცილი ქართველი მებრძოლები ასევე ახალწოვლებიც რომლებიც გადიან გადამზადებას და ამის შემდეგ უკვე ისინი აღმოჩნდებიან ფრონტის ხაზზე იმისთვის რომ იბრძოლონ რუსული რაშისტების წინააღმდეგ. საქართველოს გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! სლავა უკრაინე! ერესო! შეგზნება არის ერთადერთი მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვების. უკან დასახვევი გზა არ არის და არც იქნება. ეს არის შეგზნება, რასაც ყია ნომერ პირველი, მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვება მეტი არაფერი. Da, ma ce îngrijnopt. Ce ni azi ideea sa e tot desari serta derti. Ce ni s-am șeblă, ce ni s-a cartul. A că mi-a tomar ce am văzut de discoară, ne eri interese ce ce ni s-a carat de serta derti. Ce mi-a azi realist, o mesari soplio stavi sublebistuis, dar atunci când Sakartvelos tavi suplebistvis, Sakartvelos katildreobistvis, romanologiuri ar gamneurdes, ce ni s-a carat rusebis. Pirati ცნობიერება და გაცნობა მომიწია ფრონტის ხაზზე. Საიდანაც მე ვნახე ჩემი მეგობრების სიმწარე. Ну, მის მერე როგორც ყველა ნორმალურად მოაზროვნე ადამიანი და იმის ჩათვლა რომ ჩვენი მტერი არის რუსეთი, აგერ ამაზე კარგი მომენტი არ გვექნება ჩვენ რომ იმ რუსებისგან ვიყავროთ ის ჯავრი, რაც ჩვენ 2008-ში იმ მოკლე პერიოდში გულში ჩაგყვა. Აქ საუკეთესო ადგილად მიმაჩნია ეს ტერიტორია, რომ იმ რუსებისგან რისი დაბრუნება ძვინად ჩვენ ვიპოვოთ აქ. Ვცდილობ, რომ რაც ჩემი ცოდნა, რაც მაქვს დაგროვებული, გადავცე სხვა ადამიანებს, ვატარებ ტრენინგებს, სწავლებებს, ასევე რა თქმა უნდა ფრონტის წინახაზზე. Გავარ მათთან ერთად, იმიტომ რომ ეს ჩვენი რაღაც ისეთი ვალია, რომ უკრაინასთან ერთად დავიცვათ საქართველო იმ კუთხით, რითაც ჩვენ შეგვიძლია. Მე ჩემი სფეროთი ვცდილობ, რომ ადამიანებს გვერდში დაუდგე და შევეცადო მათი ჯანმრთელობა იყოს ჩემს ხელებში. Მეც მაქვს ერთადერთი მიზანი, რომ აქ გადაწყდეს ერთხელ და სამუდამოდ დამარცხდეს ის ფაშისტური დამოკიდებულება, რაც აქვს რუსეთს და მის პრეზიდენტს. ხუთი თვე არაც აქ ვართ და ქართულ ლეგიონთან ერთად ვამზადებთ მოქალაქეებს, მათ სამხედრო წვრთნებს უტარებთ. ისევ გძნობთ თავს როგორც ოჯახში, მიუხედავად იმისა, რომ სახლიდან ასე შორს ვარ. იმედი გვაქვს, რომ უკრაინა გაიმარჯოს და რუს დამპყრობლებს გავყრით ქვეყნიდან. მე ჯარისკაცი ვარ და როგორც კი ამ ომის დაწყების შესახებ გავიგე, გადავწყვიტე, რომ ჩემი ადგილი აქ იყო. ჩავალაგე ჩემი ნივთები და ჩამოვედი. ქართველებთან ერთად ირპინთან ვიბრძოდი. რა თქმა უნდა, ეს ომი საქართველოს ომიცაა და აქ თუ გავიმარჯვებთ, ეს საქართველოს გამარჯვებაც იქნება. ჩვენ სრულ დეოკუპაციამდე ვიბრძოლებთ. Da, ქართული ლეგიონის წევრებთან დღეს შეხვედრა ქონდათ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებს. Ისინი როგორც ვიცით, კიევში იმყოფებიან ვიზიტის ომი დაწყებიდან ერთი წლის თავზე და შესაბამისად მათ მიეცათ დღეს შესაძლებლობა რომ ქართულ მებრძოლებს გასაუბრებოდნენ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა დღეს ძალიან ღიად და პირდაპირ უთხრეს და გადმოსცეს პრინციპში ქართველების სათქმელი მებრძოლებს რომ დღეს მთელი საქართველო მათ გვერდით გას და ამაყობს საქართველო იმით რომ უკრაინის
ფრონტის წინახაზზე, სწორედ ქართველებიც იბრძვიან თავისუფლებისთვის და ასევე მათ გადასცეს ის მადლიერება, რომელიც მაგალითად გუშინ ისმოდა აქციაზე რუსთაველის გამზირზე და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ქართველ მებრძოლებს სრული მხარდაჭერა აღუთქვეს ასევე. Ყველა ჩვენი ბიჭებით ვამაყობთ, ძალიან ბევრი ქართველი, ათასობით ქართველია უკრაინაში, რომელიც იბრძვის უკრაინაში, მაგრამ იბრძვის საქართველოსთვის. ეს ბიჭები არიან ჩვენი ერის სიამაყე და სიმდისი. ეს ბიჭები არიან ისინი, ვინც ყველაზე ძვირფას სიცოცხლეს და ჯანმრთელობას წირავენ. სამშობლოს მზად არიან გაწირონ, ამისთვის არიან აქ ჩამოსულები. ქართველმა ხალხმა კარგად იცის ამ ბიჭების ფასი, უკრაინელებმა კარგად იციან ამ ბიჭების ფასი, რომ ესენი არიან ნამდვილად ის ხალხი, ვინც წარმოადგენს საქართველოს, ვინც არის საქართველოს სინდის ნამუსი და ღირსება. ამიტომ მათ მინდა პირველ ყოვლისა გამარჯვება უსურო. ძალიან ამაყი ვარ, რომ დღეს ჩვენი ქართველი მებრძოლი ბიჭები მოვინახულეთ და საბრძოლო განწყობაა, ამაღლებული განწყობაა და ვუსურვებდი მათ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გამარჯვებას, გამარჯვებას უკრაინაში, რუსეთზე და ეს იქნება ავტომატურად ჩვენი საქართველოს გამარჯვება რუსეთზე. ფაშაცე, ამით სამდღიანი ვიზიტი კიევში არის დასრულებული. ამ სამი დღის განმავლობაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და ასევე ოპოზიციური პარტიის წევრებმა გამართეს არაერთი მაღალი დონის შეხვედრა, როგორც უკრაინის რადაში, ასევე სხვადასხვა პოლიტიკოსებთან. მთავარი სათქმელი არის ის, რომ სწორედ ოპოზიციამ ჩამოიტანა ომის დაწყებიდან ერთი წლის თავზე ქართველი ხალხის სათქმელი, რომ ეს ბრძოლა არის როგორც ქართველების, ასევე უკრაინელების საერთო ბრძოლა და მთავარი და არის სწორედ დამოუკიდებლობა და ბრძოლა ბოლომდე, სანამ არ მოხდება სრული დეოკუპაცია და რუსეთი ამ ბრძოლაში არ დამარცხდება. როგორც თქვით, ჩვენ ახლაც ვრჩებით ჯერჯერობით იმ ტერიტორიაზე, სადაც იმყოფებიან ქართველი მებრძოლები და ეს იყო უნიკალური შესაძლებლობა, რომელიც მიეცა მათ შორის მთავარ არხს, რომ გვენახა, თუ როგორ იბრძვიან ჩვენი ქართველი ბიჭები სწორედ უკრაინისა და საქართველოს საერთო დამოუკიდებლობისთვის. ეს იყო ზურა პეტროსიანის ჩართვა უკრაინიდან, სადაც საიდანაც გვიყვება ბოლო მესამე დღეა უკვე მოვლენებს, როგორ ვითარდება ომში მყოფ ქვეყანაში. მადლობა ზურას. კიევში ჩასული ოპოზიციის წევრები უკრაინელ პოლიტიკოსებთან შეხვედრებს აგრძელებენ. დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები რადას დეპუტატებსა და ფრაქცია გოლოსის წევრებს შეხვდნენ. უკრაინელმა კანონმდებლებმა ქართველ ხალხს მხარდაჭერისათვის მადლობა გადაუხადეს. მათი თქმით, დღეს საქართველოს სათქმელს საერთაშორისო ასპარეზი ამბობს სწორედ ქართველი ერი და არა საქართველოს ხელისუფლება. განხილულ საკითხებს შორის იყო ასევე მიხელ სააკაშვილის დამძიმებული ჯანმრთელობის მდგომარეობაც. ჩვენ მქონდა ძალიან თბილი შეხვედრა ჩვენს კოლეგებთან, ჩვენს პარტნიორებთან და ძალიან გვესია მოვნა, როდესაც საქართველოს დროშები დავინახეთ შეხვედრაზე. სამწუხაროდ საქართველოს მთავრობა არ ჩამოვიდა და ბოლო ერთი წლის განმავლობაში საკუთარი დამოკიდებულება აჩვენა ამ ომის მიმართ, როდესაც ერთხელაც არ უწოდებია რუსეთისთვის ტერორისტის სახელმწიფო. მით უმეტეს, როდესაც ამბობენ თითქოს ქართულ ოპოზიციას სურს თბილისი მარიუპოლად იქცეს და საქართველოში მეორე ფრონტი გაიხსნას, ეს საერთოდ ყველანაირ ლოგიკას ცდება. ისინი ცდილობენ მოქალაქეების მხარდაჭერას საკუთარ მხარდაჭერად გაასაღონ, რაც ასევე სამწუხაროა. ის ფაქტი, რომ ზელენსკის პარლამენტისთვის მიმართვის საშუალება არ მისცეს, რომ უკრაინისთვის იარაღის მიწოდებაზეც უარს ამბობენ, ეს მეტყველებს იმაზე, რომ საქართველო პოლიტიკური თვალსაზრისით ის აღარ არის, რაც რამდენიმე წლის წინ იყო. ერთი წელი გავიდა ომის დაწყებიდან, როდესაც მსოფლიოს ეგონა, რომ ორ დღესაც ვერ გავძლებდით. ჩვენ კი ვდგავართ და მოვიგებთ კიდეც ამ ომს, რაც ჩვენი ერთადერთი მიზანია. მთელი ჩვენი რესურსები და ძალისხმევა გამარჯვებაზე მიდის და ვფიქრობ, ამას მოვახერხებთ, სანამ ომის მეორე წლისთავი დადგება. ქართველი ხალხისგან მხარდაჭერას მუდმივად გრძნობთ. ჩვენ ვნახეთ გუშინდელი აქცია თბილისში, რომელიც 4 საათს გაგრძელდა და მადლობელი ვართ ქართველი ხალხის. რაც შეეხება მთავრობას, ისინი პრორუსები არიან და ფიქრობ, უნდა ესმოდეს, რომ როდესაც რუსეთი დამარცხდება, მათ მძიმე დღეები დაუდგებათ. ქართველი ხალხისთვის მოუწევთ პასუხის გაცემა, რატომ არ უჭერდნენ მხარს უკრაინას მძიმე დროს.
Are სამთავრობოების და კრიტიკული მედიის გაჩუმება. Ამ საფრთხეს ხედავენ ქართული ოცნების რუსულკანო პროექტში თავად სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები. Მათ შეფასებით არის სამთავრობოების საქმიანობის შეზღუდვით დაზრალდებიან ის ადამიანები, რომლებსაც უწევენ დახმარებას ეს ორგანიზაციები, როცა დაირღვევა მოქალაქეების უფლებები. Არავინ არ იქნება, ვინც მათ დაიცავს. Ქართული ოცნების რუსულკანოზე შეშფოთებას კიდევ ერთხელ გამოხატავენ ევროკავშირში განცხადებას ავრცელებს უმაღლესი წარმომადგენლის საგარეო საქმეთა უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ჯოზეფ ბორელის პრესსპიკერი. Კანონ პროექტის მიღება შეუთავსებელი იქნება ევროკავშირის ნორმებთან და ღირებულებებთან, წერია განცხადებაში. Კანონ პროექტს ნორვეგიის საგარეო საქმეთა სამინისტროც ეხმიანება უწყების შეფასებით. Კანონ პროექტი უარყოფითად იმოქმედებს ორი ქვეყნის თანამშრომლობაზე. Სამოქალაქო სექტორის შეფასებით კი ეს კანონ პროექტი საფრთხეს უქმნის ქვეყნის ევროინტეგრაციას. Ყველა შესაძლებლობის ფანჯარა რომ მიუხუროს სწორედ იმ მოწყვლად ჯგუფებს, ქალებს, ალდობის მსხვერპლ ადამიანებს, სპეციალური საჭიროებების მქონე პირებს, ახალგაზრდებს, რომ მიიღონ სხვადასხვა პროგრამებში და პროექტებში მონაწილეობა. Ეს არის ანტისახელმწიფოებრივი კანონი, რომელიც პირველ რიგში ზიანს აყენებს უბრალო მოქალაქეებს. Თუ ეს კანონი დაამტკიცა პარლამენტმა, ეს ნიშნავს იმას, რომ მედიამ არ უნდა იარსებოს და ეს სახელი და ეს აგენტის წოდება, რასაც ნიშნავს, არის ძალიან მტკივნეული და ძალიან, ესე ვთქვათ, მიუღებელი ჩვენთვის. როდესაც შენ ნებაყოფლობით მიდიხარ და რეგისტრირდები როგორც უცხო ქვეყნის აგენტი, ის ქვეყანა შენ როგორც თავისი ქვეყნის აგენტს არ მოგიაზრებს. Ის მოგიაზრებს როგორც ფინანსური მხარდაჭერის გამომხატველ და აღმასრულებელ ორგანიზაციას, იქნება ეს არასამთავრობო თუ რომელი ორგანიზაციაც იქნება, ამ კუთხით გაგიხილავს და ეს იმას ნიშნავს, რომ ის შენ არ გაღიარებს, შენ დეკლარირდები როგორც იმ ქვეყნის აგენტი და უცხო ქვეყნის ძალიდან შემოსული თანხის გამკარგავი და განმახორციელებელი, რაც ავტომატურად გამოიწვევს იმას, რომ დონორი ორგანიზაციები აღარ დააფინანსებენ არასამთავრობო ორგანიზაციებს. ბავშვი, რომელსაც ერთადერთი შანსი აქვს დახმარება ითხოვოს და არის სავარაუდოდ სქესობრივი დანიშნულების ხვერპლი, უბრალოდ ვერსად ვერ დარეკავს. Მე ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით. Თუ ჩვენ აღარ ვიარსებებთ და ჩვენ გარანტირებულად აღარ ვიარსებებთ და იცით რატო? ამიტომ რომ სულ რომ პერსონალურად გავკოტრდეთ ყველა ჩვენთაგანი, არც ერთი ადამიანი, ყოველ შემთხვევაში ჩემი ორგანიზაციის სახელი ჩემილია თქვა, თავზე ლაფს არ დაისხამს და სტიგმის ქვეშ არ იმუშავებს. როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციები, უფლებადამცველი ორგანიზაციები, ისევე როგორც სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები შეწყვეტენ საქმიანობას, ბუნებრივია დაზარალებული იქნება საბოლოო ჯამში ბენეფიციარი. Ერთი შეხედვით მაყურებელი, რომელიც ახლა შეიძლება გვიყურებდეს, ის შეიძლება დღეს ვერ გრძნობდეს ამის ხარვეს, მაგრამ ხვალდაზეგმას რო უფლება დაერგოვა, უფლებადამცველი აღარავინ აღარ იქნება ქვეყანაში. ხვალდაზეგ სხვადასხვა პროექტების გაკეთების შესაძლებლობა რო იარსებებს, ბენეფიციარი აღარ იქნება. Ქართული ოცნების ცალკეული დეპუტატები აგრძელებენ რუსის სამხედრო დამნაშავე შოიგუს დაკრულზე ცეკვას უკრაინელი ხალხისა და ქართველი მოხალისეების სისხლზე. საქართველოში უკრაინის საქმეთა დროებით ირწმუნებულის ანდრეი კასიანოვის ეს საკმაოდ კრიტიკული განცხადება არ გაკვირვებიათ ოპოზიციაში. მათი თქმით, ეს არის ომში მყოფი ქვეყნის წარმომადგენლის პირდაპირი პასუხი ხელისუფლების დამაზიანებელ განცხადებებზე. Ucrainii s-au adus cel care au lizit al Madgenis, Ganschadev, zic comentarii sunt vergava, că te fi medim, că s-a greu să acceseze ministru, am să acceseze dacă aș fi revit, ca ei s-au vreba mas, zogadat, am itoma țari, stau, am putut mișul la vani, rom, ca să cu trebuie tam perioci, Ucraina s-a cartul și al Madgenis, n-am dulil ci, dar s-a adus tanam șromeli, am itom, aruți me, ce am head out, rom, ce am cuecanis și gnit, ce am opoziție, națili, dacă avem bulia, scolo ერთი რამეთო რამენაირად გადაკიდოს ერთმანეთს უკრაინა და საქართველოს, სამწუხაროდ ხედავთ რომ არის ჯგუფები უკრაინაში, რომელიც ცდილობენ რომ გადაკიდონ ერთმანეთს უკრაინა და საქართველო. მოწვევა იყო ოფიციალური, თუ ბევრს იკიკინებს ეგრეთ წოდებული პარლამენტის თავმჯდომარე, ზუსტად ამ ტერმინით მოიხსენიებ მას, წერილსაც ასლსაც გამოუქვეყნებ. იცით რომ ჩემგან იყო ეს ინფორმაცია, ამიტომ დაანებონ ეხა თავი ამ რაღაცა სისულელესო, წერილი არ იყო და ტელეფონით დაგვირეკესო. ეს არის ზღაპარი. 100 წლის წინ 25 თებერვალს ზუსტად ასე მოხდა. ზუსტად ესე მოხდა. Რომ ჯერ აიღეს უკრაინა, მერე აიღეს საქართველო. Გადაგვარჩინა უკრაინამ და ესეთი მტრული დამოკიდებულება ამ ფონზე
ჩემი ასეთ კატეგორიულად მიუღებელია. ჩვენი მემკვიდრეობა არის, რომ შექმნათ ევროპული ტიპის სახელმწიფო და ქართველი ხალხის სურვილი არის მკაფიო. შესაბამისად განცხადება უკრაინის ელჩიც სწორედ ამას ეხმაურება, რომ ჩვენ სამწუხაროდ ყავს ხელისუფლება, რომელიც ენიშნ მოჩლექვით ლაპარაკობს, ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელიც რაშისტებს გულშემატკივრობს და ეს არის ტრაგედია. საქართველო უკრაინის ნამდვილი მეგობარი, პარტნიორი და მხარდამჭერია. ეს ქართველმა ხალხმა გუშინდელ აქციაზე დაამტკიცა. ასეთია იმ ხალხის შეფასება, რომელიც რუსეთ-უკრაინის ომის ერთი წლის თავზე რუსთაველის გამზირზე უმშიმყოფი ქვეყნის მხარდასაჭერად შეიკრიბა. ისინი დარწმუნებული არიან, რომ უკრაინა გაიმარჯვებს და აგრესორი რუსეთი ამ ომში ძალიან მალე დამარცხდება. ამას უპრეცედენტო საერთაშორისო მხარდაჭერაც ადასტურებს. მათი თქმით, საქართველოს მოქალაქეებმა დაამტკიცეს, რომ ისინი იმსახურებენ უკრაინასთან ერთად კანდიდატის სტატუსს და ევროპულ ოჯახში გაწევრიანებას. პირველი ის, რომ ჩვენ და უკრაინა საერთო მტერი გვყავს. მეორე კიდე მოძმეერები ვართ ჩვენ და უკრაინელები და როგორც შეგვიძლია ისე უნდა დავუდგეთ ფარში. იმის გამოხატულება იყო, რომ საქართველოს დასავლეთს ირჩევს და არა რუსეთს. პირდაპირი გამოხატულება გუშინდელი აქცია ამგვარად. ქვეყანა ისე არის, რომ ძალიან ცივი მდგომარეობა. გული ცივი, ყველანაირად უერთდები ყველა აქციონერს, ყველა ქართველს, მართლა ქართველს. და უკრაინას რა თქმა უნდა, იმათი ომი ჩვენი ომია. მე 11 წელი ვიყავი შეიარაღებულ ძალებში და კარგად ვიცი, რას ნიშნავს ომია. ომი არავის არ უნდა. ნამდვილად არავის არ უნდა. ყველა უნდა დავდგეთ საქართველოს სადარაჯოს. ეს იყო ერთგვარი სოლიდარობის გამოხატვა ქართველი ხალხის უკრაინელი ერის მიმართ. ჩვენი ქვეყანა უკრაინის მოძმე და მეგობარი ქვეყანა არის და ეს იყო ერთგვარი გამოხატულება ჩვენი მეგობრობის, რომელიც ამ ქვეყანასთან გვაკავშირებს. აჩვენეს სამი რაღაცა. პირველი, რომ ესე ქართველს ვერ დაიმონებ, მეორე, რომ ქართველი ყოველთვის სამართლიანობის ხარისა და რა თქმა უნდა მესამე და დამნიშნული ქართველს ბრძოლა შეუძლია. საქართველოს აღებულ გეს კურს ვერ გადაათქმევინებ, ეს ნიშნავდა იმას, რომ ქართველებს უნდა დასავლეთი ევროატლანტიკური სამყაროსთან, ამ სამყაროსთან სრული ინტეგრაცია. უკრაინის სოლიდარობის აქცია ბრიუსელში, ევროპის დედაქალაქში. ქართველი ემიგრანტები სხვადასხვა ქალაქიდან ჩავიდნენ და უკრაინას ქართველი ხალხის სახელით მხარდაჭერა გამოუცხადეს. საქართველოს მოქალაქეების თქმით, უკრაინის გამარჯვება საქართველოს გამარჯვებაცაა. აქციის მონაწილეები საქართველოს მთავრობის პრორუსული განცხადებების გამო აკრიტიკებენ და ამბობენ, რომ მოცნების ხელისუფლება ქართველი ხალხის განწყობებს არასახავს. ბრიუსელში ჩავიკრიბეთ ემიგრანტები ჰოლანდიიდან და ბელგიიდან. ხალხთან მე დავანახოთ უკრაინელ ხალხს, რომ ქართველი ხალხის მხარდაჭერა არის უპირობო მათ მიმართ და დავანახოთ, რომ ჩვენ იგივე გამოვლენ და გონია, რომ იგივე ბრძოლაში ვართ. მესიჯები, რაც შეიძლება ხშირად საქართველოს მხრიდან ისმის, არ შესაძლებელია იმას რეალურად, რასაც ქართველი ხალხი გწნობს. ეს ამდენი ხალხი გამოთქვავს პროტესტ აგრესიული რუსეთის წინააღმდეგ. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ქართველების ადგილი, ორგანული ადგილი არის ევროპა და ჩვენ აი ამ აქ მოსვლით ვადასტურებთ ამას და მოგიწოდებთ ყველა საქართველოში მაცხოვრებელს, რომ შევუერთდეთ უკრაინას. უკრაინაში წდება მეტნაკლებად საქართველოს ბედიც. საუკეთესო ქართველთა შორის და ჩემო საყვარელო უკრაინელებო, უკრაინა უკვე გამარჯვებულია და ეს იწვევს ოლიგარქისა და ამსონების სრულ პანიკას. მე როგორც ქართველმა და უკრაინელმა პოლიტიკოსმა ზელენსკის თანამებრძოლმა ვიცი, რომ პრეზიდენტ ზელენსკის განსაკუთრებით უყვარს საქართველო და არავითარ შემთხვევაში გასაჭირში არ მიატოვებს ქართველ ხალხს უკრაინის გამარჯვების შემდეგ. ასე ეხმაურება საქართველოს მესამე პრეზიდენტი რუსთაველის გამზირზე უკრაინის სოლიდარობის აქციას. დღეს ყდება საკითხი: საქართველოსი აზია თუ ევროპა? ევროპა კი არის თავისუფლება, დემოკრატია, სადაც პიროვნება უფრო მაღლა დგას ვიდრე მთავრობა, წერს მიხეილ სააკაშვილი. დაამარცხებს სიკვდილს, სინათლე კი სიბნელებს. მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა კი ისევ მძიმეა. კლინიკაში აცხადებენ, რომ ყველაფერს აკეთებენ მის სამკურნალოდ, თუმცა ფაქტია, რომ პაციენტს არანაირი გაუმჯობესება არ ეტყობა. მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა სულ უფრო უარესდება, მას კი ისევ არაძლევენ საზღვარგარეთ მკურნალობის შესაძლებლობას. დღეს კლინიკაში იმყოფებოდა დედამისი გიული ალასანია, თუმცა მის შვილს ნიკოლოზ სააკაშვილს გუშინ შესვლის უფლება არ მისცეს.
ჯანმრთელობა რა თქმა უნდა ისო მძიმეა, ადამიანს მუდმივად არ ციცხე. ესეც კი არ არის დღეს აქვალა რა, მუდმივად აქვს. შვილი მომიდა ნიკოლოზი. ხოდა ეს უკვე არაერთხელ მეორდება, რომ ადამიანი მოყავთ ზიზის ბოლო წუთამდე და მანამდე ის უარი არ არის, არც სახობა არ არის, მაგრამ მე აი უკანასკნელ მომენტში არის უარი. აი ეს არ შეუძლებს. ესეც არის ისე წამების ფორმა. არავითარ მიზეზი არ ხდება რა რა. სამიზე აქსთან განმარტებას არ ვიღებთ, უბრალოდ არ უშობე და მორჩა. კულტურის მინისტრი პასუხისმგებლობას იხსნის გელათის სამონასტრო კომპლექსში პრობლემების აღმოფხვის პროცესს და კონსერვაცია რესტავრაციას კი საპატრიარქო უხელმძღვანელებს, რომელსაც ასეთი სამუშაოების განხორციელების გამოცდილება არ აქვს. გარკვეულ რისკებზე საუბრობენ სპეციალისტები. ისინი გაფუჭებული საქმის სხვა ინსტიტუციაზე გადაბრალებად აფასებენ ეროვნულ მუზეუმში გამართულ შეხვედრაზე მიღწეულ შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც გელათის სამონასტრო კომპლექსში სარესტავრაციო სამუშაოებს კულტურის სამინისტრო ჩამო შორდა. ამ გადაწყვეტილებას კი წინ უსწრებდა ხელოვნებათმცოდნეების არაერთი კრიტიკული შეფასება, ასევე კრიტიკული და საკმაოდ მწვავე დასკვნები საერთაშორისო თუ ქართველი ექსპერტების მხრიდან. საქართველოს საპატრიარქომ მას მინდა მე საჯაროდ მადლობა გადაუხადო. იზიარებს ჩემს ინიციატივას იმასთან დაკავშირებით, რომ გელათის სამონასტრო კომპლექსში პრობლემების აღმოფხვის პროცესს, კონსერვაციის პროცესს და რესტავრაციის პროცესს, როცა ამის დრო დადგება როგორც კედლის მხატვრობაზე, ასევე გადახურვაზე, სრულად სათავეში ჩაუდგეს საქართველოს საპატრიარქო და სამინისტრო აღარ იყოს ამ პროცესში წამყვანი, ხოლო სამინისტრო იმ ფინანსურ რესურს, რომელიც თავად უნდა დაეხარჯა, გადასცემს საქართველოს საპატრიარქოს. მაგრამ შემოთავაზება, წინადადება შეთავაზებული საპატრიარქოს, რომ სამუშაოებს გელათის რეაბილიტაციის სამუშაოებს გააგრძელებს საპატრიარქო, რომელსაც გადაეცემა ყველანაირი რესურსი, ფინანსური ბიუჯეტი. საპატრიარქომ ამ შემთხვევაში მოუძებნა ფორმა კონკრეტულად კულტურის მინისტრს, რომ მისი რეპუტაცია ძალიან არ შელახულიყო. საპატრიარქოს არ აქვს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის მართვის გამოცდილება და როგორც პრეცედენტი არის ცოტა საშიში, როდესაც შეიძლება ეს გავრცელდეს სხვა ძეგლებთან მემართებაში. საპატრიარქოს ფიზიკურ სამუშაოებს რეაბილიტაციის გამოცდილება არ აქვს, არ ვიცი, საბოლოოდ ჯგუფის ჩამოყალიბება მოუწევს, რაც რაც ცოტა არ იყოს დროში იწელება. ჩვენ დაკარგული გვაქვს დრო. ანუ სახელმწიფო ამ შემთხვევაში ვერ მოაბა თავი ეს რაღაცა გაფუჭებული საქმის გადაბარება გამოდის. საერთაშორისო მედიაში ერთ-ერთ მთავარ თემად რჩება საქართველოს გავლით რუსეთში მოხვედრილი სანქცირებული პროდუქცია. ამჯერად ამ საკითხს საკმაოდ ვრცელი სიუჟეტი ამერიკულმა ტელეკომპანია NBC-მ მიუძღვნა. ავტორების თქმით, მოსკოვის სანქციებს მესამე ქვეყნების დახმარებით არიდებს თავს და ერთ-ერთი გზა, რომლის საშუალებითაც რუსეთში პროდუქცია შედის, საქართველოზე გადის. ამერიკელი ჟურნალისტი ამბობს, რომ ჩინური კომპანია საქართველოში ახალ გვირაბს აშენებს, რომლის დასრულების შემდეგ პროდუქცია რუსეთში უფრო სწრაფად და დაბრკოლებების გარეშე შევა. ევროპისა და შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ვიქტორია ნულანდი კი აცხადებს, რომ დიდი შვიდეულის სახელმწიფოები დღეს სანქციების ახალ პაკეტს მიიღებენ, რომელიც უკვე არსებული სანქციებისთვის გვერდის ავლის საწინააღმდეგოდ იქნება მიმართული. ევროკავშირმა რუსეთის წინააღმდეგ სანქციების ახალი რიგით მეათე პაკეტი უკვე დაამტკიცა. ამის შესახებ ევროკომისიის თავმჯდომარე ქვეყანამ შვედეთმა ტვიტერის გვერდზე დაწერა და გავრცელა ინფორმაცია. ახალი პაკეტი მოიცავს ორმაგი დანიშნულების, საქონლისა და ტექნოლოგიების ექსპორტის უფრო მკაცრ შეზღუდვებს და ფიზიკური და იურიდიული პირების მიმართ მიზანმიმართულ შემზღუდველ ნორმებს, ასევე გამკაცრებულ ზომებს დეზინფორმაციის წინააღმდეგ. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა ტელეკომპანია ABC-სთან ექსკლუზიურ ინტერვიუში თქვა, რომ შეერთებული შტატები ჩინეთს უპასუხებს, თუ უკრაინის წინააღმდეგ ომში გამოსაყენებლად პეკინი რუსეთს ლეტალურ იარაღს მიაწვის. ბაიდენის განცხადებით ჯერჯერობით არ იკვეთება ნიშნები, რომ ჩინეთი ამ ნაბიჯებს გადადგამს, თუმცა თუ ამას გააკეთებს, ვაშინგტონმა იცის, როგორი პასუხი გასცეს ამ ქმედებას. გარდა ამისა, თეთრი სახლის ლიდერმა კიევისათვის ავია გამანადგურებს
გადამდგურებელ F-16-ების მიწოდებაზეც ისაუბრა. ბაიდენის შეფასებით ისინი უკრაინას ამიტაბზე არ სჭირდება, რადგან ახლა მნიშვნელოვანია ტანკები და ჰაერ საწინააღმდეგო სისტემები. Ოცდაოთხ თებერვალს უკრაინაში სრულმასშტაბიანი შეჭრის პირველ წლისთავზე კრამს კომენტარი არ გაუკეთებია. Არის მიზეზით სავარაუდოდ ის არის, რომ რუსეთმა ვერ მიაღწია ვერცერთ დასახულ მიზანს და 2022 წლის ივლისის შემდეგ მნიშვნელოვანი ტერიტორიული მონაპოვარი არ ქონია. Ამის შესახებ ნათქვამია ომის შესწავლის ამერიკული ინსტიტუტის ანგარიში. ექსპერტებმა აღნიშნეს, რომ რუსეთის დიქტატორ ვლადიმერ პუტინს და მისი ადმინისტრაციის წარმომადგენლებს საიუველიო თარიღთან დაკავშირებით არანაირი განცხადება არ გაუკეთებია. Მიუხედავად იმისა, რომ ბოლო სამი დღის განმავლობაში არაერთი საჯარო გამოსვლა ჰქონდათ. ომის შესწავლის ამერიკული ინსტიტუტის ანალიტიკოსების აზრით, პუტინი შეეცდება წარმოაჩინოს რუსეთის სამხედრო წარუმატებლობა, როგორც აუცილებელი გამოცდილება, რომელსაც ის გამოიყენებს რუსეთის წინააღმდეგ ნატოს მომავალი აგრესიის მოსამზადებლად. Ქართველი მაშველები თურქეთიდან დაბრუნდნენ. ისინი სპეციალური ჩარტერული რეისით ჩამოფრიდნენ თურქეთში მიწისძვრის შედეგების სალიკვიდაციო და სამაშველო მისია დასრულებული არის. მათი მხრიდან საქართველოში დაბრუნებულებს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლები, ასევე საქართველოში თურქეთის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი დახვდნენ. მათ სამაშველო ჯგუფის წევრებს თურქეთში გამოჩენილი თავდადებისათვის მადლობა გადაუხადეს. საერთო ჯამში მიწისძვრის შედეგების სალიკვიდაციო და სამაშველო ღონისძიებებში 200-მდე მაშველი მონაწილეობდა. სამაშველო მისია ქალაქ ადიამანში დაიწყეთ, როტაციის შემდგომ ქალაქ ანტაქიაში გადავინაცვლეთ. სამაშველო მისია ჯამში მიმდინარეობდა 18 დღის მანძილზე და ამ 18 დღის მანძილზე ქართული მეხანძრე მაშველები ცდილობით, რაც შეიძლება მეტ ადამიანს დახმარებოდით. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით ჩარტერული რეისით ჩვენი მაშველები დაბრუნდნენ სამშობლოში მშვიდობიანად. მინდა მოგახსენოთ, რომ ორ ქალაქში მოუწიათ ძებნაშველის ღონისძიებაში მუშაობა. საერთო ჯამში 200 მეხანძრე მაშველი იღებდა მონაწილეობას აღნიშნულ მისიაში და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადავუხადო თითოეულ მათგანს ასეთი გმირული და თავდადებული შრომისთვის. აღნიშნული საგამოძიებო სამაშველო ჯგუფი პროფესიონალიზმითაა გამორჩეული. ძალიან კვალიფიციურები არიან. საქართველოში მათი თუნდა ამაკობდნენ. მათი ამაკობს თურქეთიც. ისინი საქართველოსა და თურქეთის გმირები არიან. მათ გვაჩვენეს, თუ რას ნიშნავს იყო კარგი მეგობარი, მეზობელი და სტრატეგიული პარტნიორი. სწორედ ამიტომ სურს ყველა მათგანს მადლობა გადავუხადო. ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტის საქართველოს დიაბეტისა და მეტაბოლური დარღვევების ახალგაზრდული ასოციაციისა და ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთობლივი ორგანიზებით კონფერენცია გაიმართა, სადაც ჩაქრიანი დიაბეტის მართვის თანამედროვე ასპექტებზე საუბრობდნენ. მოწვეული იყვნენ საერთაშორისო ექსპერტები. კონფერენციას ასევე დაესწრნენ საქართველოს ენდოკრინოლოგები და კარდიოლოგები. ჩვენი მიზანი არის ჩვენს ექიმებს ყოველდღიურად მივაწოდოთ განახლებული ინფორმაცია, რა თქმა უნდა, როგორც ამერიკაში, ევროპაში და სხვადასხვა ქვეყნებში ხდება სტანდარტიზაცია და დიაგნოსტირება აღნიშნული დაავადების და სწორი წარმართვა მკურნალობის, ასევე იყო საქართველოში. და ზუსტად დღეს ჩვენ მოვიწვეთ ორი არაჩვეულებრივი პროფესორი, ერთი ამერიკიდან და მეორე ხორვატიიდან, რომელმაც გააცნო ჩვენს ენდოკრინოლოგებს უახლესი ინფორმაცია. ღონისძიების მიზანს წარმოადგენს ქართველი ენდოკრინოლოგებისთვის შაქრიანი დიაბეტის მკურნალობა ის უახლესი მეთოდების გაცნობა. ვფიქრობ, რომ ღონისძიება ძალიან ეფექტური და ინფორმატიულია, რადგან ესეთი აქტივობები გვეხმარება, რომ უკეთესად მართოთ შაქრიანი დიაბეტი პაციენტები. ასეთი იყო დღის ამბები 6-ზე. თქვენ წინ გელიც შაბათის მთავარი ნინო სამპურაშვილთან და მთავარის გუნდთან ერთად ნახვამდის.